რატომ გაჩეხეს თელავის ცენტრალურ მოედანზე ცაცხვისა და ჭადრის ხეები? ფაქტს უკვე მოჰყვა ადგილობრივებისა და პოლიტიკოსების პროტესტი. ახალი მემარჯვენეების თელავის ოფისის წევრები ხელისუფლებას ხეების მიზანმიმართულად ჭრაში ადანაშაულებენ, თუმცა ამბრალდებას უსაფუძვლოს უწოდებენ რაიონის გამგეობაში. გამგებელი ამბობს, რომ ხეების მოჭრის მიზეზი ქალაქში მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოებია. ხეები, რომლებიც თელავში მოსულ სტიქიას გადაურჩა, სამწუხაროდ ნაციონალური მოძრაობის პიარმა იმსხვერპლა. დღეს თქვენი თვალით ნახეთ, როგორ ჭრიან ხეებს, რომელთა გაზრდასაც ათწლეულები დაჭირდა. და ეს ხდება მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ რეაბილიტირებული, შეღებილი ფასადები გამოჩნდეს. ხეები თელავში დაზიანებული იყო რამოდენიმე წელი. იბელი გადაბელვა ხდებოდა, რამაც ჩვენ შევისწავლეთ და ხეები დაზიანებული იყო და ვეღარ ციყრიდა და იმ მდგომარეობაში ვერ მოდიოდა. აქედან გამომდინარე გადავწყვეტეთ, რომ მოჭრილიყო, მან გაკეთდება ველობილიკი და ფაქტიურად პარკინგის საშუალებას გვექნება.